Klapan stałczy, tam jest ramarza. Tutaj pocisk podstawowy. To łyka, to jest zimska dysta, czołszów. Armoje właśnie. Se ძალიან მაინტერესებს თქვენი პრესტარტერი გოჭის. Yeah. იმიტომ რომ საქართველოსში ყველაზე ცუდი შედეგი გვაქვს ყველგან, აბსოლუტურად ყველგან პრესტარტერში. იმიტომ რომ იდეალური რომ იქ როდესაც ადამიანი გლეხი, ფერმერი თუ დიდი თუ მსხვილი ორიენტირებული არის იმ ნამატზე. იქ რა თქმა უნდა ელემენტარული ქუჩნაწლავის სისტემა კარგად მოაწესრიგოს და ფაღარათი მაქსიმალურად დააბალანსებს. ვერო გულელი გაინტერესებს რა. იუნჯა? კი იუნჯა. მომწონა ფერიც კი აქვს. კი ბატონო. დავიწყეთ ახალი გრანულირებული იუნჯის მიღება, რომელიც ჩვენ წარმოვიდგინეთ. იუნჯიანი ჯერევა თვითონ საგოჩ. კი. ეს კოჩის სტარტი გვაქვს და გროული. ეს გროული. აი. ოდით ნახოთ, ეხა დაველოდოთ. ან ვაკალს კიდევ აქვს შესაძლებლობა, მაგრამ ქიმიური ანალიზით ჩაატაროს. არის ხანდახან რომ დიახ. რაღაც კითხებში გადამოწმების კუთხით. ჩეთ თუ რა სახელმწიფოზე გინდათ ჩავატაროთ და ნომერს მიცემთ რიგით რომელია და შემდეგ უკვე ინფრაწითელი სხივით რომელიც გამოდან ამატებს აკარებს დაწერას დებთ ორ ნიმუშს იმიტომ გავიგოთ საშუალო შეიძლება ერთში იყოს მაღალი მეორე ცოტა დაბალი მაგრამ იმათი გვაქვს საშუალო საჯამებს და საბოლოოდ გვაძლევს მოთხოვნას. შემდეგ ხდება რეპორტის გადაგზავნა პრინტერზე და უკვე აი ესეთი სახით და ბეჭდილი სახით ამოძლევს პასუხებს. აქ არის ჩამონათვალი, ტენიანობა, ცხიმი, პროტეინი, უჯრედანა, ნაცარი, სახამებელი, კალციუმი, ფოსფორი და ნატრიუმი. რა ძირითადია ამ შემთხვევაში ციკლისთვის. ჩვენებლიანი ძირთა უცდილო პროექტი ეგიონის ჩვენებლიანი ჩავყაროთ
და ამის შესაბამისად მოწვით უკეთებთ გადამოწმებებს. გარკვეული დიაპაზონის გამოყენებაში. აი ეს გვაძლევს პასუხს. შემდეგ მოძლოთ ბეჭდას და უკვე აღნიშნული მონაცემები ფიქსირდება როგორც ელექტრონულად, ასევე დოკუმენტებად. წარმოების აქტში თავის პასუხით, რაოდენობით მიიღებთ ჩაბარების აქტი. ბანოსე რომ დარეკოს. Да. Серийный номер, по-моему, там за сехнера на кучу шаблонов стартим задегода, дроидс, ну. Ак серийный номер, მაგალითად, მოხმარებელმა რო დაარეკოს რა, რაღაცა. Ну, მომტომარას აქვს თავისი. შეგვიძლია ამოვიროთ აქ დაარქივებული ყველა ის ოქმი, ეს იმ სერიის მიხედვით ნახოთ რომ აი მაგალითად თქვა, აი ვიღაცას გაუჩნდა რომ აი ეს არის რაც მე მინდოდა მაგრამ აღარ არის დოკუმენტი შეგვიძლია რომ როგორც ნიმუშს აღვიქვა ასე დოკუმენტებს გავიცოთ ნახოთ რა გვქონდა დასტურად იმიტომ რომ აი ჩვენი მიზანი და აღმოსავლა რომ თუ რაღაცა ინფუშური პროცესი შეჭირდეს მოგმოხდები კარგი მოჩენებული ზუსტად ანალოგიურად ხდება ნედლეულის მიღების პროცესი შემიერია